არის აწყვიტა, სოფელი მესხეთში, ასპინძის მუნიციპალიტეტში. Როგორც ნებისმიერ აქაურ სოფელს აწყვიტასაც უმდიდრესი საუკუნეების ისტორია აქვს. აქაურობამ მრავალი შემოსევა და დარბევა გადაიტანა. Ადგილობრივები ყველანაირად ებრძოდნენ მტერს, თუმცა არათანაბარი ძალების გამო ხშირად სამალავებში წასვლას უწევდათ. Ამ გაშლილ მინდორზე ერთი შეხედვით დამალვა შეუძლებელია, მაგრამ სწორედ აქაა განლაგებული მიწისქვეშა სამალავები, იგივე დარნები. დარანი, ეს პირველ რიგში არის სიმბოლო ქართული და განსაკუთრებით მესხური დაუმორჩილებლობის. რომ როგორც არ უნდა გიჭირდეს, რა სიტუაციაშიც არ უნდა იყო, რომელი იმპერიასაც არ უნდა ყავდე დაპყრობილი, მალულად, ფარულად თუ ყველანაირი ბრძოლით, შენ არ უნდა შეწყვიტო ბრძოლა და იდენტობისთვის მოღვაწეო. მესხეთის სხვადასხვა სოფელში ბევრი დარანია, რომლებშიც ჩასვლა მარტივადაა შესაძლებელი, თუმცა აწყვიტას შემთხვევაში მიწისქვეშ ჩასვლა ხოხვით მოგიწევთ. დარნების ვიწრო შესასვლელში მოძრაობა ცოტა რთულია, თუმცა ცალკეულ ოთახებში ფეხზე დადგომაც თავისუფლად შეიძლება. ეს არის მესხეთის მეორადი მიწისქვეშა ცხოვრება, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. აქ პრაქტიკულად ესეთი ისტორიული ცნობები შეგვაქვს, რომ მთელი სოფელი ხშირად გადაბოგულა და ქვევით მაინც ახერხებდა მოსახლეობა მარტო გადარჩენას კი არა, იდენტობის შენარჩუნებასაც. უფრო საინტერესო ისტორიებს აწყდებით ფოლკლორში, რომ როცა მესხეთში ყველანაირი ქრისტიანული ლიტურგია ეკრძალებოდა, ჯვრის წერაც კი მომხდარა დარანში. საუკუნეების წინ დარნები ადგილობრივი მოსახლეობის გადარჩენის ერთადერთი საშუალება იყო. მიწისქვეშა სამალავებს აქ ჯერ კიდევ ოსმალების შემოსევამდე აკეთებდნენ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თუ ამ კონსტრუქციებს გავითვალისწინებთ, ანუ აგებულებას, მონოლითების ფორმას, თვალშისაცემია ის, რომ ეს გაცილებით უფრო ადრენდელია, ვიდრე გვიანი შუა საუკუნეები. და სავარაუდოდ ეს სამეცნიერო ლიტერატურაში ანუ დომინირებს ეს აზრი, რომ ეს დარნები უნდა იყოს სადღაც გვიან ბრინჯაოს ხანიდან. ყველაზე აქტუალური დარანებში ცხოვრება მაინც მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში იყო. ამ სამალავებმა ბევრი ადამიანი გადაარჩინა. თავარი დატვირთვა დარნებზე მოდის 1628 წლიდან, როცა ახალციხე ხდება ოსმალეთის იმპერიის ნაწილი და უკვე ფაშები გმართავენ და გრძელდება 19 საუკუნემდე. მარა რუსეთის იმპერიის შეცვლის მერეც საუბედურო დარნებს არ შეუცვლიათ თავისი ფუნქცია. რატო? ერთი იმპერია შეცვალა მეორემ და როგორც მალევე გამოჩნდა, რუსეთის იმპერია ბევრით არაფრით არჯობდა ოსმალეთის იმპერიას. რა თქმა უნდა, დარნები დღეს ისე არ გამოიყურება, როგორც ადრე იყო. შეიცვალა დარბაზების და ოთახების მასშტაბებიც. იმ პერიოდში გაცილებით უფრო დიდი უნდა ყოფილიყო, ანუ უფრო დიდი და დაქსელილი თავდაცვითი სისტემის მთელი ქსელი იყო მოწყობილი, მაგრამ დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს მიწისძვრა მოხდა მერე, ნუ მეწყვერული პროცესები და ასე სხვადასხვა ბუნებრივი პროცესებიდან გამომდინარე და ისტორიული პროცესებიდან გამომდინარე, თვითონაც დავამატებთ, ბევრი მათგანი დაინგრა, თუნდაც აღნიშნული ნასოფლარის დარანი. ბევრ ადგილას კედლებს უკვე ბზარებიც ეტყობა, ამიტომ აქ ჩამოსვლა შესაძლოა გარკვეულ რისკთანაც იყოს კავშირში. გული წდება იმაზე, რომ ის ძალიან სავალალო მდგომარეობაში არის და აი შევედი წეღა ნახეთ რა მდგომარეობაშია ის ქვები, ფაქტიურად საბჯენი ქვები უკვე გადახსნილი არის თითქმის და ალბათ შეიძლება ბოლო სტუმრები ვართ ამ დარნისთვის. არადა ეს არის ადგილი, რომელსაც დიდი ტურისტული პოტენციალი გააჩნია, რა თქმა უნდა საჭირო მიხედვისა და ინფრასტრუქტურის მოწყობის შემთხვევაში. ეს არ არის ისტორია მხოლოდ ფურცელზე შემორჩენილი. ეს ფაქტიურად გვიჩვენებს უკვე იმ თავის სიძველეს, თავის ემოციას. იქ რო ჩავა უკვე ვიზიტორი, ეს იქნება უცხოელი თუ თუნდაც ადგილობრივი ვიზიტორი, რომ მოვა და აი ამ ყველაფერს რო ნახავს და შეიგრძნობს, უკვე ის წუთიერად მოხდება იმ სამყაროში და იმ ეპოქაში, რა ეპოქას გამოიარეს ჩვენმა წინამპრებმა და ჩვენმა ქართველმა ერმა. ასე რომ, როცა მესხეთს ეწვევით, აუცილებლად მოინახულეთ აქაური დარნებიც. სწორედ აქ იწერებოდა საქართველოს ისტორიის დიდი ნაწილი.